ესე იგი, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით რა ხდება, მეგობრებო. ანუ ვაიბერ ჩართვა გვაქვს ჩვენს უსაყვარლეს მონატრებულ უნიჭიერეს ლოლასთან. მოგესალმები ლოლეჩკა. გამარჯობა თაკო, გამარჯობა. როგორ ახარ? აბა გითხარი, როგორ განწყობაზე ხარ ჯერ? ძალიან ლამაზად გამოიყურები, მინდა გითხრა, ესე თვალების უგიციმციმებს სიხარულისგან და ბედნიერებისგან. რა ხდება შესკენ? საინტერესო და მე როგორც ვიცი, უახლოეს პერიოდში ძალიან საინტერესო გეგმები გაქვს. ანუ ჩამოდიხარ საქართველოში, ხომ ასია? და აქეთ იქნები ხო რაღაც გარკვეულ პერიოდი? კი, თაკო, ჩამოვდივარ 5 რიცხვში, 5 ივლისს. და მე ვიქნები ზაფხული, მთელი ზაფხული ვიქნები კობოლეთში, როგორც ყოველთვის პარკში. აუ, რა მაგარია, ესე იგი ჩამოვდივარ. კი, აბა იმედი მაქვს რომ ჩამოვალ. კი, ჩამოვალ, აუცილებლად. ჯერ შენ ჩამოდი, იმიტომ რომ ძალიან მოგვენატრე. ხო და ახლა მითხარი, როდის იგეგმება, ანუ შენ ჩამოსვლა საქართველოში? სადღაც 5-ში, ხო? 5 ივლისს. და ფაქტობრივად სექტემბრამდე იქნები საქართველოში. აგვისტოს ბოლომდე. ძალიან კარგი. აი, მშვენიერი სასიხარულო ინფორმაცია, მეგობრებო, აქ იქნება ჩვენი ლოლაჩკა ქობულეთში და შეგიძლიათ ესტუმროთ ქობულეთს, მიიღოთ რუჯი, ისე ამოვნოთ ივარე ჩვენებრივი პროგრამით, რომელსაც ლოლა ყოველ საღამოს წარმოგიდგენ. და ეხლა მითხარი, რატომ გამოიყურები ესე კარგად? რა არის ამის მიზეზი? მიზეზი არაფერი არ არის. რაიმე საინტერესო ხო არ ხდება ახლა შენს ცხოვრებაში? იმიტომ რომ ჩვენ ხო ჩემს არა, აბსოლუტურად საინტერესო არაფერი არ ხდება. როგორც ყოველთვის მუშაობ და კიდე ისე ჩამოვალ თბილისში და ისე ვიმუშავებ. რა ვიცი, ისე გეგმები მაქვს, გეგმები ამერიკისკენ. ამერიკა საკმაოდ ხშირად სტუმრობ ხოლმე, როგორც ვაკვირდებით, ხო? ანუ ჩატარდა იქ, ხო, კონცერტი? კი, ქორწილი იყო ჩემ მეგობრის, გიორგის ქორწილი იყო ნიუ-იორკში. მე ჩემი 2 საღამო იყო და მე ჩამოვედი უკვე უკან. მოკლედ, მთელი მსოფლიო მასშტაბით ვცდილობ რომ გაახარო ემიგრანტები, ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება. მე ასევე ვიცი, რომ საქართველოში თბილისშიც იყავი და ერთ-ერთ ობიექტზე გაიმართა შენი შემოქმედებით საღამო. მოკლედ, სულ აქტივობაში ხარ, მოკლედ. და ეხლა რაც შეეხება ახალ სიმღერას, ეს გახავ დუეტი, ხო? და მოდი ვისაუბროთ. ვისაუბროთ ამ ახალ სიმღერაზე. ეგ არის დუეტი მე და თონიკე ბიბიჭაძე. ბიბიჩაძე ბოდიში ძალიან კარგი მომღერალი, ახალგაზრდა ბიჭია, ძალიან ისეთი დიდი იმედებით, როგორც მომღერალი, ძალიან კარგად მღერის ბიჭი. და ჩავიწერეთ დუეტი, ძალიან ლამაზი სიმღერაა თვითონ. სიმღერას ქვია შენით ბედნიერი ვარ. ძალიან ლამაზი სიტყვებია. მუსიკა არის არმენ ხუბლარიანი, არის ისეთი სასოფეთში, არის ისეთი კომპოზიტორი, თვითონ მომღერალიც არის ის ბიჭი. დაწერა მუსიკა და ტექსტი არის ეკათარგამაძესი. ლოლა, სპეციალურად თქვენი დუეტისთვის შეიქმნა ეს სიმღერა? კი, გიგენაცვალე, კი. ძალიან კარგი. ხო და ორანჟირება გააკეთა ჩვენი ზაზა ხუბუკელაშვილი. ბუკელა და ჩავწერეთ სხვათაშორის გიორგი დათიაშვილთან. მოკლედ, როგორ ასწრებ ამდენ რაღაცას? რა ვიცი, კიდე ხო იცი, კიდე 4 სიმღერა არის ახალი გამზადებული, პროსტა აი ვერ ვასწრებ, იმიტომ რადიო მეუბნება რომ ესე ხშირად არ შეიძლება. იცი რა არის, აი შემდეგში უკვე დავაპრემიეროთ, როცა აქ იქნები. არა, ვაიბერ ჩართვა კარგია, მაგრამ აქ სტუმრობა უფრო კარგია და უფრო საინტერესოა. ხო და რა მაინტერესებს, აი ეს 4 სიმღერა დუეტები არის თუ სოლო სიმღერები არის შენთვის დაწერილი? არა, სოლოა, სოლო. 4 არის სოლო სიმღერები და მე 5 არის დუეტი. ძალიან კარგი. მოკლედ, სიახლეებით გვიბრუნდები საქართველოში, ძალიან მალე ესე იგი აქეთ იქნები და ნუ შესაბამისად ჩვენს გვესტუმრები. ახლა კი მხოლოდ და მხოლოდ შემოვიფარგლოთ ვაიბერ ჩართვით. მე მინდა ესე იგი თორნიკეს, ვისთან ერთადაც ამ სიმღერას ასრულებდა, ესე აქე და ესე წარმოგვიდგინე, ბევრი წარმატებები უსურო. მე ვფიქრობ უკვე წარმატებაა, როცა შენთან ერთად ერთობლივი სიმღერა ჩაიწერა ამ ახალ სიმღერასაც დუეტს, რომელიც დღევანდელი დღიდან უკვე გაჟ
ჟღერდება ჩვენს ეთერში. ბევრი წარმატებები უსურვა და შენს ბევრი ბევრი წარმატებები და მალე საქართველოს დაბრუნება. რამის ხარ დავამატებთ? თაკო, აბა, დამავიწყდა რომ თავარი გითხრა იმ ალბომ, აი ის ახალი სიმღერებით რაც არის, აი რომ მოგაწოდებ მე ეს 4 სიმღერა და პლუს დუეტი. ამ სიმღერების ტექსტის ვინც დაწერა იქნება თურნიკე ბიბიჭაძე. მართლა? თვითონ წერს. კი, აი ისეთი ლამაზი სიმღერა, ისეთი ლამაზი ტექსტია და აი ხო იცი ახლა მე ტექსტულ წერ იმენა ვიცი, კი. აი ეგრე ჯიკა. ეკაც საოცარ ტექსტებს წერს, მინდა აღნიშნო. კი. კი, და ესე იგი, შემდეგი სიმღერები, რაც ფაქტურად მზადდება და მზად არის, ანუ ტექსტების ავტორი, ლექსების ავტორი არის თორნიკე, ესე იგი, ვისთან ერთად სიმღერას ასრულებ. ესე იგი, საოცრად ნიჭიერი ადამიანი ყოფილა, ხო, გარდა იმისა, რომ კარგად მღერის. ძალიან კარგად უკრავს გიტარაზე. პროფესიონალურად, პასიონალე играет, ესე იგი. მეორე, он очень хорошо пишет стихи, ай ძალიან კარგად წერს. აი ძალიან. და შემთხვევით ჩვენთან ერთად ხო არაპირებს საქართველოს ჩამოსვას? ჩამოვა, ჩემ დაბადების დღეზე იქნება. აგვისტოში, ანუ. აგვისტოში, ხედავ, მახსოვს აგვისტო. 11 აგვისტო, არ დაგამის. მახსოვს და ჩამოვა, ეს სურპრიზი. ეს სოფლიოდან ჩამოდის ხალხი. თბილისიდან არ უნდა მოხვიდე ხო? ჩამოვა, აი ნახეთ თუ არ ჩამო. იქიდან გავაკეთებ ლაივს ჩარცვას. აბარა. მოკლედ, ძალიან მიყვარხარ გეფერები, ძალიან ბევრ თორნიკეს მოკითხვა, ჩემგან არ ვიცნობ და უსწრებლად უკვე ფაქტიურად ჩვენ ყველა ერთად გავიცანით ეს ნიჭიერი ადამიანი, იმიტომ რომ მართლაც საინტერესოა ყოველთვის მუსიკოს, რომელსაც შეუძლია ამდენი რაღაც ერთად შეიფარდოს, ხო? გარდა იმისა, რომ კარგად მღერის, ასევე წერს საოცარ ლექსებს, როგორც თავად აღნიშნე და იმედი მაქვს პირადადაც გავიცნობთ, ასე რომ ბევრი წარმატებები გადაეცი ჩვენგან და მოკლედ გელოდებით მალე საქართველოში. სიახლეებით. ახალი სიმღერები. დიდი მადლობა. კოცნით გულში ყველას. მე ძალიან ბევრი გაკოცე და ბევრი წარმატებები კიდევ ამ ახალ სიმღერას და მშვიდობიანი საღამო და მშვიდობით ჩვენთან დაბრუნება. დიდი მადლობა. მადლობა. ესე იგი, Viber ჩარტვა გქონდა. უსაყვარლეს ლოლასთან და მოდით მოვისმინოთ ახალი დუეტი, ეს გახლავთ ლოლა და თორნიკე ბიბიჩაძე. შენით ბედნიერი ვარ ბიბიჩაძე. ხო კარგი იყო, ხო კარგად წარმოადგინე. ხო და მოვისმინოთ მაშინ სიმღერა და ჩვენ შენით ვართ ბედნიერი, იმიტომ რომ ძალიან გაგვილამაზე დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ჩვენი უდარდელი ტალღა და მოკლედ გელოდები თბილისში. სიახლეებით. დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, სწორედ აი ამ სიმღერით და მე მინდა გითხრათ, რომ მე თქვენით ვარ ბედნიერი. მიხარია ის, რომ ეთერში იყო რადიო დუეტი, ის, რომ ლოლაჩკა გვყავდა დღეს სტუმრად და ის, რომ საღამოს 10 საათამდე დღეს ჩვენ ერთად ვიქნებით. არ დაიდარდოთ.